პირველ რიგში მოგესალმებით, გიესალმებით მაყურებელს. დიანა, მე თქვენ ასე ვთქვათ, შესავალს უსმენდი. ძალიან მარტივად მისვიტყვე ხა, გამოსაზრების ბევრი არაფერი არ არის, რომ უკანონოდ მოხდა ჩემი შეთრევა ფაქტობრივად დედაგანს მერიაში ეს ვიდეოზე ყველა ნახა, არ არის არანაირი ოქმის სამართლებრივი შედგენილი. რამეს თუ ვაშავდი, რატო არ წამოყვეს პოლიციაში, რატო არ დამაკავეს, რატო არ შედგენეს ოქმი და როგორ მოხდი ადმინისტრაციულ შენობაში, ეს ახლა რაღაც საზოგადოებრივ თავად განსაზღვრა, ამიტომ ნორმალურია, ხო? კადებში კარგად ჩანს, როგორ მომათრევს რამდენიმე ორი ადამიანი, შემდეგ ასე ამ ჯგუფში შემაგდებს იქ პატარას, ესე იგი ყველა ვისაც არ ეზარებოდა მიიტყა გვერდებს და თავს და შემაგდო შემდეგ მერიაში, მერიამ რაც გაავრცელა დღეს დიანა, მე პროკურატურას შეთხოვეთ, რომ ეს წესებულება დაურთოს საქმეში მარტივი მიზეზის გამო. ჯერტი დაიწყო ეს სკამიდან იწყებს ვიდეოს გადაღებას. სკამზე ხო არ დავიბადე მერიაში? სკამამდე როგორ მოხდი, იქნება ესეც ეჩვენებინათ საზოგადოებისთვის, ხო? სკამზე ვზივარ ცუდათ ვარ ეხა. შოკოლადი რომ არ უჭმევიებიათ და ამიტომ რომ არ გავხდით, ცუდად მე მგონი ფაქტია. თავად ამობენო სასწრაფოა გამოსაზრებელი, თავად ამობენო ცუდათ ვარ და ცოტა ხანი უნდა დაუჩერდე და სასწრაფოდ დავიბადო. ანუ ის რა ვიდეოს გამო ფაქტობრივად დადასტურება ამის, რომ რასაც ჩვენ საუბრობთ, რომ ზეწოლა იყო, თუმცა მოდი პირდაპირ გეტყვით ახლა, რაც სემა მოპარვა, მუქარა, შანტაჟი, აბი არ გვაშილოს ახლა მითუმეტეს, ჩემთვის თავი რა რისკი არა, ახლა ვიღაცა ხელი ვის არ მოხვედრია, ჯერტი 100 კაცი რომ უტყავს ერთს და მითუმეტეს აქცეულზე, ცოტა არ ვიცი აშიშდება ეს ამ კაცობაში, ამ სამართალში სადჯდება, არ ვიცი, მაგრამ ახლა თავი ამბავ რისკი არა, ახლა ბეჟუს ხელი მოხვდა, თავი ამბავ არის ის, რომ მე რო ესე მისწორდებიან, წარმოგიდგენია თავად მოკალაკებს, რას უზამნა ჩვენ ხო ნაკეთო, ჩვენი აქტივისტები თავი გაუტეხეს, ინგოლოყვაში გადაიყვანეს, ერთ ხარი ამოვარდა, ხო ნახეთ ესეც არა, რა შეიძლება პროკურატურის შეფასებას დიანა, პროკურატურის შეფასება არის შემდეგი: მან მითხეს და თქვენ შეეთა საუბარში და ჩემ ადვოკატთან საუბარში, რომ ვიდეო მასალები რაც გავავრცელე და მათ შორის მერიის ვიდეო მასალაც არის საფუძველი იმის, რომ დაიწყოს გამოძიება ამ ძალადობრივ ფაქტზე, რომელიც გულისხმობს ჩემთვის თავისუფლების აღკვეთას და ფიზიკური შემოწმების მოპერებას. ლევა, რომ დავასუსტო, უკაცრავად, რომ დავასუსტო თქვენს ფიზიკური, ასე ვთქვათ, შეხება და ფიზიკური შეურაცხყოფა მოხდა იმ დროს, როდესაც თქვენ მიგათრევენ, ასე ვთქვათ, მერიისკენ ძალის გამოყენებით, ეს ნახეთ და შემდეგ უკვე კადრი არ არსებობს, როდესაც თქვენ ეს ხალხმრავლობაში მოხდით. ამის შემდეგ დიანა, სოციოქსელში მიდევს ვიდეო, დავავრცელე ჩვენ ეს ვიდეო, გუშინ საღამოს მერიის გავრცელებულ ვიდეოს შემდეგ, სადაც ჩანს, როგორ შემათრევენ, იგი ჩვენ ამ ვიდეოს ვაჩვენებთ ეხლა მაყურებელს. ხელსაც და ხელსაც, კი. ხო, არ იცი ეხლა. ჩვენ ვაჩვენებთ მაყურებელს სწორედ თქვენს სოციოქსელში გავრცელებულ ვიდეოს. დიანა, სკამზე არ დავადებული ვარ იქ და სკამამდე როგორ მიყვანენ, ეგ გამოიძიო. თუმცა კიდევ ერთხელ მეორე, თავარი ამბავი არის შემდეგი, რომ თბილისელების ქონება თავისუფლების მოედანზე 2000 კვადრატული მეტრი მილიარდერ იოანიშვილს არ უნდა გადადეს ერთხელაც. თავარი ამბავი ეს არის, რომ ხაბენშვილს ვიცემა და დაემუქრა, ეს კიდე მეორე ხარისხოვანია, თუმცა მნიშვნელოვანი არის ერთი რამისთვის: ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ძალადობა უნდა იყოს დასრულებული და არ უნდა იყოს წახალისებული მათ შორის ძალოვანი უწყებების ხრიდან და საჯარო მოხელეების ხრიდან. ეს არის თავარი ამბავი, რა ხაბენშვილს მოხდა, არ მოხდა, დაუნიშნა, არ დაუნიშნა, აბსოლუტურად სხვარამია, მაგრამ ფაქტი, რომ მომიპარეს აქციები, არა, ლევან, ძალიან მნიშვნელოვანია, ეს დადგა, მათ შორის არანე დია. ძალიან მნიშვნელოვანია, ვინმეს თუ ეს თქვა შეურაცხყოფას აყენებენ თან ოფიციალური სტრუქტურების წარმომადგენლები, ჩვენ ასე თქვა გადავწყვეთ რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და დიანა, ჯაბაჯიშკარიანთან გადავიდეთ, თქვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით. ჯაბა, მე დიახ, პრემიერ-მინისტრზე პრემიერ-მინისტრზე მინდა დავამთავრო რა, დიანა, პრემიერ-მინისტრზე. პრემიერ-მინისტრი რა, ჩეულება ანეკდოტებს ხება ხოლმე თავის კომაზე, ბევრი მინახავს ქარხანაზე ხსი და ლილოში და ბოსელი როა ჩეულება ეგეც მინახავს და ხაბეიშვილმა 2011 წელს დაწერაო სტატუსიო. დიანა, ვინმეს თუ გონია ხარ ამას, ერთი პრემიერ-მინისტრი ლევა ხაბენშვილის 2011 წელს Facebook სტატუსზე საუბრობს 2017 წელს მინიმუმ უხერხო მდგომარეობაში და აქვე დავადასტურებ საზრუნო მინდა იცოდეს დიახ ნინო გურჯაძის პოლიტიკურ პარტიას და მის თანაგუნდელებს მე მასში უწოდე პოლიტიკური ნაგავი და დღესაც ჩემთვის ეს ხალხი არის პოლიტიკური ნაგავი და რუსეთის ისე აგენტები ხა ანუ ახალი აფერე ეს ნაგვის გატანა უწოდეთ პროცესს როდესაც სამართალ დამცველებმა თავები დაუტეხეს და სცემეს აქციის მონაწილეებს ანუ ვეც ახლა როდესაც ამბობთ ნაცემილად ვიღაცას ვისაც თქვენ პოლიტიკური შეხედულებები არ მოსდეს ნაგავი უნდა მიწოდოთ ლევა დიანა ნუ აკეთებ უტრირებს ეხლა რა ძალიან ხო
დიანან უაკეთებ უტრირებას. სტატუსზე ცალსერად მეწერა, გაიტანეს პოლიტიკური ნაგავი. საუბარი იყო იმ პოლიტიკურ ნაგავზე, რომელიც წარმოვიდგენ ნინო ბურჯაძე და არა ხალხი, რომელსაც იქ მოხვდა არასდროს. თუ მოხვდა არასდროს, აი ჯაბა ჯიშკარიანი რო ყავთ ეთერში და კვირიკაშვილი დღეს ლაპარაკობს ხაბეშვილის Facebook სტატუსზე, ვალერი პაპიაშვილი, რომელიც მერის უსაფრთხოების სამსახურის უფროსია და დავალება გასცა, რომ გუშინ მე ასე ვთქვათ შევეთრიე მერიაში, მაშინ იყო შინაგან საქმე და სამეჯლოს სამართლოს უფროსი. ბატონი გია უკრება, რომელიც ზედაპირულობის საგარეო სამსახურის უფროსია, ყუდის ოფიცერი იყო დიანა. ერთ-ერთი კიდე ბოჭორიშვილია გვარად უავსები, რომელიც ასევე მონაწილეობს ჩემს დაკავებაში, შეტრევაში მერიაში, მაშინ ჩვენ ის თქვით ტექნიკურად გაგვიწყდა სიგნალი ლევან ხაბეშვილთან, შევეცდებით აღვადგინოთ ეს სიგნალი. მე მინდა ჯაბა ჯიშკარიას მივმართო. ჯაბა, ორივეგან გაწყდა. ჩვენ ორი ვიდეო ვნახეთ. გესმით ჩვენი ხმა?